გაბადაძეების ოჯახი ერთ-ერთია გურნის მცხოვრებლებს შორის, რომელსაც ცოტა ხნის წინ სოციალური დახმარება მოუხსნეს. ოჯახის უფროსი ავადაა და ამის გამო ის შრომის უნაროა. Არც მისი მეუღლე მუშაობს და საპენსიო ასაკიც არ აქვთ. ამიტომ მათ არანაირი შემოსავლის წყარო გააჩნიათ. ოჯახის დიასახლისის თქმით, უსახსრობის გამო ისინი ინვალიდობის პენსიისთვის საჭირო საბუთების შეგროვებასაც ვერ ახერხებენ. Ოჯახი წლებია ხის სახლში და სიცოცხლისთვის საშიშ პირობებში ცხოვრობს. გაბადაძეების მდგომარეობა ტყიბულის მაჟორიტარმა დეპუტატმა რამდენიმე დღის წინ პირადად ნახა. Სოციალურად მოვიდა და მითხრა, რომ ესო თქვენ არ მოგეხსნებათო თებერვალში დამენიშნა დახმარება და თებერვალი მარტი აპრილში უკვე მომეხსნა. არ მოგეხსნებათო. Მის შემდეგ 28000 ქულა მქონდა, მომივიდა 64640 ქულა. Და მითხეს ერთ წელიწადს კიდე უნდა დაელო და განცხადებას. ეს არის მეორე კლასი. კი. ეგი და პირველი კლასის თოდნა არ აქვს. ფსიქონევროლოგიური. ვერ მივიყვანა. სოციალური დახმარება მიმდინარე თვიდან შეუწყდა მარია გაბადაძის ოჯახსაც. ქრივქალბატონს ერთი ვაჟი ეპილეფსიით ყავს დაავადებული და თავის არჩენად მხოლოდ საკუთარი და შვილის პენსია გააჩნია. ავადაა შვილი შვილიც და რძალიც. ამას ისიც ემატება, რომ საკმაოდ მრავალრიცხოვანი ხელმოკლე ოჯახი დიდი ხანია ავარიულ სახლში ცხოვრობს. დათო გაბადაძე იყო მოსული და შემოვიდა ღამის 10:00-ს სახლში და მიგიო ან შევცვალო ის დეკლარაცია შევაფსოთ ახალი დეკლარაცია უმარა ჯერ ბოსებში უნდა ავიდეო საქონლები უნდა დავთვალო მე ამან რაღაცაზე მომაწერია ხელი მე რა ვიცი ად მეუთხარი გაგარები შვილო სახლში და მე თუ დახმარება არ მეკუთვნის შეხედე ჩვენ მდგომარეობას რა დღეში ვართ ჯერ აგერ ბეტონზე ვცხოვრობთ მეუთხარი სადაც პოლია ის ჩატეხილია ხო და საერთოდ არ დაინტერესდა მაგითი ნიგი არ გადაწავიდა ერთი კვირის მერე მომივიდა წერილი რომ ხელოვნურადო რადგან ახლა ორი ბიჭი დაინახა და ორი ძალი დაინახა ხელოვნურად ყოფილა ოჯახი შეერთებულიო და რა შქვია ხელოვნება მე არ ვიცი ხელოვნურად შეერთება რა შქვია აქვს ამგესადმე ბინა აქვს საცხოვრებელი სადმე თუ რატო შემოვიყვანე მე ახანა ვითომ დახმარებისთვის ალბათ არ ვიცი მელიკო გოტიაშვილი მარტოხელა ხელმოკლე ქალბატონია, თუმცა ორი წელია სოციალურ დახმარებას აღარ იღებს. შვილმკვდარი ქალბატონის შემოსავალი მხოლოდ პენსიაა. მან სოციალური მომსახურების სააგენტოს განცხადებით რამდენჯერმე მიმართა, თუმცა უშედეგოდ. როგორც თვითონ ამბობს, უკვე წლებია ოჯახს მატერიალური არაფერი შემატებია. მაგრამ დახმარების დასანიშნად ქულების საჭირო რაოდენობა ვერ მიიღო. ჩემზე მეტი გაჭირებული ახლა გურნაში არ არსებობს ვინმე. ვეღარ ვითქენ მოგეთ ჩემ გაჭირებას ის. თავწერე განცხადება ერთხელ ორჯერ რამდენჯერ. სულ მომიდა მაღალი. რა არის სიმაღლე ახლა ახან არაფერი შეძენილი ჩემ ოჯახში არ არსებობს სულ არა. გაჭირებს მეტი არაფერი არ მინახე არის შვილი რომ მომიდა მის ფერმაი სულ აღარაფერი. რა შევიძენდი ახლა მე. ძროხამი არ ამყავს და არაფერი არ არის რა 1-2-3 ადამიანი მეტი არაფერი. აც ცარიელი ბოსელი და ყველა და ეს ცალი თვალი ხო დაფსებული მაქვს ლათ ბლავკომა მაგდა რომ გამიკეთოს ოპერაცია არ ესე იგი ამოსაღები რო არ გეკნესო მეტო გიკეთებთ ამას სულ არ ვიხედები და ამას ახლა ძალიან ცოტას ამაში და გასაკეთებელი მაქვს ბლავკომის ოპერაცია რათი უნდა რა უნდა ხნა ვიცი სოციალური დახმარება ვერ მიიღო კიდევ ერთმა მარტოხელა ქალბატონმა. გულნარა გელაძემ აღნიშნულ საკითხზე განცხადება სამჯერ დაწერა, თუმცა ქულების რაოდენობა იმდენად მაღალია, რომ სოციალური დახმარება არ დაენიშნა. მას არც პენსია აქვს და თავის რჩენას საკუთარი მწირი მეურნეობით უწევს. შემოსავალი არაფერი არ მაქვს, რამეს წყეში თუ წავალა, ახლა ახალი მოსული ვარ ტყიდან წაბლზე და მოუცი რო იქნება და იგი დაპოტერთა მეტი არაფერი. ოჯახებისათვის სოციალური დახმარების აღდგენის მოთხოვნით შუამდგომლობის წერილით გურნის რწმუნებულმა ზვიად კაკუშაძემ შესაბამის სამსახურს არაერთხელ მიმართა. თუმცა აღნიშნული დახმარება იმ მრავალრიცხოვანი განცხადებებიდან მხოლოდ ორს აღუდგა.